Христе ағзда. Сахелита мамисайта да ძისაითა და წმინდისა სულისაითა. Ағдგომის დღესასწაული რომელიც ამ ერთი კვირის წინ იყო დღეს კვირაცხოვლობა თომას კვირა. Ავდგომის დღესასწაული ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ემოციურადაც ყველაზე მნიშვნელოვანია და დატვირთულია ქრისტიანებისათვის. Მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ხშირად მხოლოდ ემოციურად არის ხოლმე ეს დატვირთული, იმიტომ რომ ყველაზე კი რა თქმა უნდა ემოციის გარეშე ჩვენ დრო ჩვენ რაც ვართ მთლიანი ადამიანი, მთლიანი ადამიანი მივიახლებით ღმერთს, მაგრამ უპირველეს ყოვლისა აღდგომის დღესასწაული ეს არის ის რაც ყველაზე მეტად უნდა განიცადოს ადამიანის სულმა და რამაც ყველაზე მეტად უნდა შეცვალოს ჩვენი ცხოვრება. იმიტომ რომ ემოციები მოდიან, მიდიან, ცხრებიან და აღარაფერი გრჩება. მე არ მინდა იმის თქმა, რომ ეს ემოციები მაინდამაინც რაღაც გარეგანი ბრწყინვალებისა და ან გახსნილი სუფრის გამო გვაქვს. მე იმედი მაქვს და ვფიქრობ, რომ ღვთისმადლი ეხება ამ დროს ადამიანთა გულებს, თვით არაეკლესიურების გულებსაც კი და ეს მადლიდან გამომდინარე სიხარულია, რომელსაც მერე შეუძლია, რომ იტვირთოს. Da თლიანად მთელი ადამიანი მოიცვას. Მაგრამ ფაქტია, რომ მერე ჩვენ მისი შენარჩუნება ძალიან გვიჭირს. ძალიან გვიჭირს, იმიტომ რომ ჩვენ მეტნაკლებად ვისწავლეთ ცოტათი მაინც ყოველ შემთხვევაში თუ როგორ მოვემზადოთ ზიარებისათვის. მარხვისათვის. Რაღაც გარკვეული ღვაწლის გაწევის უნარიც გვაქვს მარხვაში და იმ პერიოდში, როცა ჩვენ ზიარებისათვის ვემზადებით. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, როგორ ვიცხოვროთ. მაინდამაინც არც არ წაგვიკითხავს, როგორ ვიცხოვროთ დღესასწაულის, საერთოდ ყოველი ზიარების მერე. Როგორ შევინარჩუნოთ ღვთისმადლი? Როგორ შევინარჩუნოთ ღვთისმადლი? Და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ მე ალბათ დარწმუნებულიც ვარ, რომ თქვენ გამოგიცდიათ ეს თუ რას ნიშნავს, თუ ემზადები, ემზადებია გახარებული მთელი შენი სხეული, ფსიქოლოგია, სული მობილიზებულია, მარხულობ, ემზადები, ღამეს გატეხალ, ეს ზიარები სიხარულით შემოვა ან იმ წამსვე ან გარკვეული საათების მერე, ერთი დღე, ორი დღე და მერე. და ყველას გვახსოვს ნებისვიდეულის სეული, ჩვენი განწყობები და მდგომარეობა. Როცა მიხედავთ იმისა, რომ დაღლილები ვიყავით ფიზიკურად, მიხედავთ ამისა, როგორი მონატრება იცის ის, ვინც ცდილობდა, ის ვინც ცდილობდა ნებისვიდეულს, მსახურებებზე ყოფილიყო, ყოველ დღე ზიარებულიყო და ასე შემდეგ, სახშიც ცირდენი ღვაწლი გაეწია, მე როგორი მონატრების განცდა შეჩება, იმიტომ რომ თითქოს აი დღესასწაულია, მაგრამ რაღაც აი ის სადღესასწაულო მსახურებებია, სადღესასწაულო გალობებია, ქრისტეს აღდგას ერთმანეთს ულოცავთ, მაგრამ ის შინაგანი სიხარული არ არის. არ არის სიხარული. იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ეს არ ვიცით. ამის გამოცდილება არა გვაქვს. როგორ შევინარჩუნოთ ზიარების და საერთოდ დღესასწაულის შემდეგ ის მადლი, რომელიც ჩვენთან მოაქვს უფალს. დღეს თომას კვირა, ამაზე ჩვენ ბევრი გვისაუბრია, მე ასე დაწვრილებით აღარ გავჩერდები. მაგრამ თომას კვირა ძალიან საინტერესოა თვითონ თომა მოციქულის დამოკიდებულების გამო. თომა მოციქული სკეპტიკოსია, თუმცა სხვა მოციქულებიც ესეა. ჩვენ ვივიწყებთ ხოლმე, რომ აი
ვთქვათ, იუდა ვერ იგებს ქრისტეს და ამიტომ უღალატა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სხვა მოციქულები იგებენ, ვერ სხვა მოციქულები ვერ იგებენ. უბრალოდ მათ რაღაცნაირი სიყვარული, ვერსმენელ სასხლებლადები ვერ იგებენ, მაგრამ ბოლომდე ერთგულებენ. ანუ არის რაღაც ფენომენი, რომელსაც ქვია სიყვარული, რომელიც იგებს თუ არ იგებს, ესმის თუ არ ესმის, მისაღებია თუ მისაღები არ არის, აი ეს ოხერი მაინც უყვარს ვიღაცა, თქვათ, სხვა ადამიანი. ესე ახლა სამწუხარო, სიყვარული ბრმა არისო. გარკვეულწილად ეს მართალიც არის, თუმცა არ უნდა იყოს სიყვარული ბრმა, იმიტომ რომ სიყვარული, ნამდვილ სიყვარულში ჩართული არამარტო გძნობა, არამედ გონებაც და ნებელობაც და როგორც ხშირად გვითქვავს მაქსიმე აღსარებლის ეს საოცარი გამონათქვამი, რომ სიყვარული ნებელობითი აქტი უფრო ვიდრე გძნობითი. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ისევ ადამიანებთან ურთიერთობაშიც კი, რო გვახსოვდეს. დიდი ნებისყოფის დახარჯვა გვჭირდება, გონიერების მოკრებაც, რომ ის გრძნობა, რომელიც გვაქვს და თუ არა გვაქვს, უნდა გქონდეს ყველა ადამიანის მიმართ და განსაკუთრებულად ზოგიერთის მიმართ უფრო გვაქვს, ბუნებრივია. ანუ ის გრძნობა შევინარჩუნოთ. შენარჩუნებას, სიყვარულის შენარჩუნებას ჭირდება როგორც გრძნობა, ასევე ნებელობა. ხო. ხო, აი მოკლედ სიყვარული გვესმის თუ არ გვესმის და მაინც რო გვიყვარს. აი ესეა ზუსტად. იუდას არ ესმოდა, მაგრამ არც მოციქულებს არ ესმით. მაგრამ მათ უყვართ და იუდა რატომ ვერ შეიყვარა? ეს არის ადამიანის თავისუფალი პიროვნების გამოვლინების ერთ-ერთი იდუმალი მხარე, სიყვარული. ამიტომ ამაში ლოგიკურად ვერ ავხსნით. აი ესე მოხდა და მორჩა. და ჩვენს გასაფრთხილებლად დაიწერა. იმიტომ რომ ჩვენც არ გვესმის ქრისტესი და ჩვენც არავართ შორს იმისგან, რომ ჩვენც უარყოთ და უღალატოთ. როგორ? როგორ უნდა უღალატოთ? იუდასავით, პირდაპირი გაგებით. რა, იუდა მართლა ესეთი ნაძირალა ხო არისო? ბოლოს ხო ხედავთ როგორ ნანობს? ვერ ესმის, არ ესმის და როდესაც ქრისტე და მისი რელიგიური გეგმები და მისი ცხოვრებისული გეგმები თანხვედრაში არ მოდის, უპირატესობას თავის გეგმებს ანიჭებს და ქრისტეს მოიძულებს. ძალიან ხშირად ჩვენი გეგმებით ვართ მოსული ეკლესიაში. ჩვენი ცხოვრება გვაქვს, ჩვენი გეგმები გვაქვს, ჩვენი სიმართლე გვაქვს, ჩვენი გზა გვაქვს, ჩვენებურად გვესმის. და ეს ქრისტესთან თანხმობაში ხშირად არ არის. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ გაგება ქრისტესი ეს ადვილი არ არის. ეს ძალიან რთულია. და აი სულიერ ცხოვრებაში როცა ჩვენ მადლის შენარჩუნებაზე ვსაუბრობთ, მადლის შენარჩუნებაზე, როცა ჩვენ შეიძლება არ გვესმოდეს, მაგრამ როცა არ გვესმის რა სიყვარული უპირატესი და წარმართველია და ჩვენ ეს ამას გვასწავლის ქრისტიანობა წმინდა წერილის საშუალებით და მსახურებების საშუალებით, რომელიც ეკლესიაში აღევლინება, აი აქ არის თომა მოციქულის ეს, რომელიც კიდევ ვიმეორებ, სხვა მოციქულებივით არჯერა და სხვა მოციქულებმაც იხილეს და კიდე არჯეროდათ, გახსოვთ, რომ იხილეს, კიდე არჯეროდათ და აიძულეს უფალი, რომ ნუ ჩვენ სულ აიძულებთ ღმერთს, რომ ის ჩვენ მორჩილებაში იყოს. უცნაურია, ქრისტე არის მოციქულების მორჩილებაში, არჯერად, ნამეტნავი სიხარულისაგან, დაუჯერებელია და მაშინ აიღო თევზი და თაფლი და შეჭამა, თუმცა მას ეს არ ჭირდება. ასე რომ თომა მოციქული არ არის უფრო ურწმუნო, მაგრამ აი რატომღაც თომა მოციქულის ასეთი განცალკევებული თომა მოციქულისგან ესე განცალკევებული წარმოჩენა, აი ამ ერთგვარი ურწმუნოებისა აქცენტირებული, ეს სხვა თემაა, რატომ არის, ამას კიდე ცალკე ჩაღმავება ჭირდება, მაგრამ ჩვენს სამოძღვრებლად დაიწერა ესეც. თომას უჭირს, თუ არ შეეხება, თუ გარეგანი გამოვლინება არ ექნება ქრისტეს კვდეთით აღდგომას და მარადიული სიცოცხლის გამარჯვებას, თუ გარეგანი გამოვლინება არ ექნება, მას არ ჯერა. ყველა მოციქულებისათვის საბოლოო ჯამში მას გარეგანი გამოვლინება ქონა, ყველა მიხილა უფალი. მაგრამ პილატეს რომ ეხილა? რადგან პილატემ არ იხილა, ესე იგი რომ ეხილა, მაინც არ ირწმუნებდა. გახსოვთ მღვდელმთავრების სიტყვები, როცა ალბათ პილატეს გაიგებდა ამას.
Ուտխես, որ աղզդգար, ու աղզդգար, ախա, շելով այսի արդք ես, իմ ծել եմ աղզդգա, մագրամ, ու սեգիր աղացա մողտա գրանդիոզուլի է, նաթելի, ու աղացաս միցի զորա սապլավիս, ոտի գադագորդա դա առարիս, Քրիստի առարիս սապլավիս, Da motosiklet mavi dedi da mavi paras, absürt diye. Bu tüm mezina rabitse mavi paras tuara. Rom mezina şöyle bir makine aldıkan. Ho, absürt diye. Magram ay, am absürt des. Midiye nimiz gama rom, rapid veri gibi. Aldıga, veri gibi. Ma tu işe uzle belli ya, miu gibi belli. Demon urib gomare u baris. Moglet, toma motosiklet. Garegan xedvas, garegan gamotsilebas ezebs. Mara sikvdilis sikvdilze sitsoskhlis sikvdilze gamarjvebis garegan dadastorebas ezebs. Anu khil sastaulus ezebs. Qola motsikuls daqirda es. Da ayam sitqobs romasats eubneba ufali Tomas, rom mikhile da qtsams da netaria visats arukhila da vrtsmen, es es zalyan mishvelvani sitqobia, magram am Nişteloğanı sitkobis cin, toma motosikleti ambobs imas, rasat rast şeleba şeleba sayitkas, misi rogorts morts, monus rogorts kristiyanı, rogorts motosikletis rehabilitasyam okuyba, ayse şeleba. İsa ambobs am sitkobs, niugo toma darkwa, upali çemi, da gmerti çemi, çemi, upali çemi, da gmerti çemi. Es sitkotats koba. Çünkü tu zalim nişanlı olanı ya, imtihar çünkü sana gavak zelot. Diye hadz, upali çöveni İsa Kriste, tu kat mevam bop. Çemi, çöveni tavist tavat. Ta çünkü misi nazil niyvar. Magram çemi, İsa ras nişanlı. Xnels, xneli, çemi. Aram arto şeni şet sodvilo. Aram et çemiç. Ese gibi et çirde baxna. Çemi mes Da es sitqe bi tu siqalbes atarebs. Mi ar khrabits amazmeti sashneleba rasheleba iqos, totsa vambob. Iesu chemi khsnelia. Da es ari siqalbe. Imitom rom shinaganat me maindamait sakhsneli ramchis. Tu chis imaschis to, me ramchis. Me arts ise tsudi var. Nu me ra rom oqtebi 64 garantirebuli mak tsudi khom ar var. Tu es ganqoba maqs. Da Iesu rogorc khsneli chemi es sitqata tsqoba ari siqalbe. Կիտով իմ է որ ամազ է սաշնելի, հաշ է իձլ է բա իղոս։ Այ, խոլազ եմ թավարթան, խոլազ եմ թավար մոմենչի, խոլազ եմ նիշտոլովան ադգիլաս, խոլազ եմ նիշտոլովան դրոս, ու պիտապի Քրիստեստան ծուրուով, մոխի Ra arı yeklar, her şeyle bota, kolaze didi angelozu bir kavita, ama ha, ha muhta, ha da başa pikrups. Me kargi var, kargi var. Me kargi var da, kargi kargi kuara pesara şalıps, kargi mi tovar, kargi kuara pesara şalıps. Mas mostsun sakut harita, mas huk var sakut harita. Hami da mistu İsa, anu xneli, xneli çemiz, şaudzlebeli esit otat skoba. Ուբեդուրեբա ჩვენი კიდე დემონურ მდგომარეობაზე უარესი რომ არის კიდე ის არის რომ ძალიან ხშირად ჩვენი შინაგანი მდგომარეობა ისეთია რომ ჩვენთვისაც შეუძლებელია მხსნელი ჩემი იმიტომ რომ ცუდი ტიპი არა ვარ და სახსნილო რამჭის მაგრამ თან ვამბობ ამას თომასთან ერთად ვამბობ ესე იგი მდგომარეობა დემონური ხოლო მზაკრობა ისეთი რომ დემონსაც შეშურდება იმიტომ რომ მე გარეგნულად Titkos biçirdim. Ez zalyan mishnolovani. Da saertot ez sitqotats qobametki me vtkiro una sheleba gagzeldes, vtkat upali chemi da gmerti chemi. Nu ak khtaebrivi da adamianuri bunebats igulisqmeba kho gasagebia, pevri rami amashi. Saqtvis motqulo tvalsazrisit. Magram ak zalyan mishnolovania kide vimeoreb chemi, rogorc tsqina mamebi ganmartaven da aseve vtkat Iesu chemi, Iesu chemi. Magram Sadece sari zehmerti, ikari mama, ikari sulit minda. Deşemeliye tuvarım tuva. Mama zehmerti çemi, sulit minda zehmerti çemi. Nu zehmerti çemi. Anu kovulat minda sameba çemi. Şemizliyor. Şemizliyor. Mi toro iyi ne sahare başı gaz sot tuva. Ho, rogoram bos. Visat mevuk var var.
ის ცნებებს ახსრულებს და ვინც ჩემ ცნებებს ახსრულებს, მას мама შეიყარებს. ხო და мама და მე მოვალთ და მასში დამკვიდრდებით ესეთ ადამიანში და мамას ვებედრები და ნუ გეშინის სემელი სულიწმინდა, მოვა ის ის დამკვიდრდება. ანუ ღთის ჭეშმარიტ მორწმუნე ადამიანში შიგნით შიგნით მკვიდრდება мама ძე და სულიწმინდა ღმერთი. Ძალიან უცნაურია, ხო? ღმერთი რომელიც მთელი ამ მეგა სამყაროს, მეგა გალაქტიკების მილიარდობით გალაქტიკების, რომელთ თითო გალაქტიკაში რო კიდე ასეული მილიარდობით ვარსკვლავია, ხო? აი ამ რაღაცა, ნუ ყოველად ჩვენი გონების ჯვარია მართლა, მარტო ღმერთი კი არ არის ჩვენი გონების ჯვარი, რო ვერ გაგვიგია რა არის, აი სამყარო ჩვენი გონების ჯვარია, რო ადამიანის ფიქრობ ხოლმე რა, რატომ არის ესეთი გრანდიოზულია სამყარო, ხო? Ben fikrim adamiyaniz damdablebi satmış o. Çarmıgit geniyat tanımadırıyor adamiyani. Çarmıgit geniyat hay. Dedamitsa. Romalıcı seti patara, romzestan, şedare, bir tane mzeru anxela. Tuka dedamitsa artsa çansta. Artsa bosu mze bi romalıcı im xela bi ariyan mze. Sıxavar sıxavı bi rom. İk mzetski ara çans. Hayır tu ara çansta. Es ara periya. Çöni galaktika romalıcı as milyard varsıxavs moitsavs. İsati patara, zogir tuzar mazar galaktika stanerta, te 100 milyar divarsklavi ro, nu gazmiz, ta asati galaktika bi uamra bi katastrofuli sidide, trebandel madamian ma es itsis, itsis. Anu, nu ho gazmiz, ay darialis gzasro gaivli, samkhedro gzas, sakartvelo samkhedro gzasro gaivli, ay tebi, ro ari tebi, ho, nu damdgunvelia, eseti didia, es tebi ro, ragasda didrgunebe, ay es atsvetili haerši, ho. Ამხელა გალა ამხელა სამყაროს უყურებ და მაინც ადამიანი თავხედურად მე ყველაფერი ვიცი, ვიცი რომ ერთი არ არის ათეისტი, ბიჭო, რა იცი? ეს დახლობით იგივე ახშირად გვითქავს რომ ოკეანესთან მიხვიდა ერთი კათხათი, წყალი ამოიღო და აჰა, ვეშაპები არ არიან. ვინსულელი ამბობდა რომ წყნარ ოკეანეში ვეშაპია, ნუ რა სიგიჟაბას ადარი. აი დახლობით ესეთი სისულელია, აი ამხელას გრანდიოზული რაღაც სიდია და ქმნილი სამყაროსი და ადამიანის გონება მაინც არ დაბლდება. ხა წარმოგიდგენიათ სამყარო რომ მარტო ის იყოს რაც ძველ ადამიანებს ეგონათ. ერთი მზე რომელიც ვერ გაიგეს ეს მოძრაობს იმის გარშემო თუ ეს მოძრაობს ამ დახატულიცა სადაც მიჭედილია, ნუ ასე პრიმიტიული მართლა მარტო ეს რო ყოფილიყო. წარმოგიდგენიათ ადამიანის ამპარტავნებას ყველა სხვა მას შემოული და უცებ გარშემო. იმასquoi ჯიბეს ჩაიდებდა, ზოგს მოხსნდა, ზოგს და ამ ნუ წარმოგიდგენიათ რა კატასტროფა იქნებოდა ადამიანის ამპარტავნებას რა გააჩერებდა. როცა აი ესეთ რაღაცას ჭრეთს და ვითომც არაფერი. Ну რა არის ეს? Да აი კითხვა ჩდება, ეს სამყარო შექმნა мамам, ძემ და სული წმინდა. Да რას ნიშნავს იგი დამკვიდრდება ჩვენში? Როგორ უნდა დამკვიდრდეს? Ჯერ კაი, ჩემს ნაგავგულში ეს ერთია. Ну, ნაგავია და თავი და ჩემი გული და დაიმდაბლა უფალმა და შემოვიდა რომ გამწმინდოს. ესეთი ნაგავი უყვარვარ, მაგრამ. ჩვენი პატარა ადამიანში როგორ უნდა დამკვიდრდეს? Რა, უფლის სიტყვები მეტაფორაა? როგორ ფიქრობთ? აი, სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ესეთი ადამიანის გული და ზეცა არ განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ღმერთი მკვიდრობს, ყოვლადწმიდა სამება. ზეცაში ყო შენ ასე სასופველი რა არის? мама ძე და სული წმინდა. ასეთი ადამიანის გული რა არის? мама ძე და სული წმინდა. ანუ რას ნიშნავს? მეტაფორა არ არის ეს მეტაფორა. ეს არის ჭეშმარიტება, ეს არის სინამდვილე. იმიტომ რომ ღმერთი არ ემორჩილება სივრცის კატეგორიებს. სივრცე მან შექმნა. მისთვის დიდი და პატარა ერთნაირად არაფერია, დიდი და პატარა. მისთვის მნიშვნელოვანი არა დიდი და პატარა, არამედ მისთვის მნიშვნელოვანია მისი ხატი, რომელიც ხარ შენ, რომელიც ვარ მე. შენ ზომებს მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს. გარდა ამისა, ღმერთი არის პიროვნება, სამპიროვნება, რომლებიც სამპიროვნება ფლობენ თავის ღვთაებრივ ბუნებას. და პიროვნება ისეთი რეალობა და ყოფიერების ისეთი ფორმა, რომელსაც შეუძლია თავის ბუნების მიღმიერი მოქმედება, ეს არის განმარტება საღვთისმეტყველო. ამიტომ სავსებით შესაძლებელია საღვთისმეტყველო ქრისტიანული საღვთისმეტყველებიდან გამომდინარე
და უკვე აქედან უკვე გამომდინარე ჩვენ თუ იმას ბაზისად ავიღებთ ქრისტიანულ ღვთისმეტყველებას ლოგიკიდან გამომდინარე უკვე იმიტომ რომ თუ ბაზა გაქვს იქიდან ლოგიკას ააშენებ როგორც მეცნიერებას ჩვევია ეს და დიახაც სავსებით შესაძლებელია ადამიანის გულში დამკვიდრდეს მამა ღმერთი ძე ღმერთი და სული წმინდა ღმერთი და რა თქმა უნდა ესეთი ადამიანის გული განწმენდილი უნდა იყოს და ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება არის მუდმივად ჩდელობა რომ გული განიწმინდოს და როცა გულის გაწმენდის შესაბამისად შემოდის ღვთის მადლი შემოდის მადლი და როგორც უფალი ამბობს უკვიდრდება მამა იძ. იმიტომ რომ პიროვნულად ღმერთი არსებობს თავისი ბუნების მიერ. ხოლო ბუნება არის საღთო არსი და საღთო ენერგია და პიროვნება მამა ღმერთი პიროვნება ძე ღმერთი პიროვნება სულიწმიდა ღმერთი არსებობს როგორც არსის ისევე ენერგიის საშუალებით, ენერგიის მიერ, ეს ენერგია თავად ღმერთია, ისე როგორც არსი და ერთიანად ეს მთლიანი ბუნება, როგორც პეტრე მოციქული ამბობს, ღვთის ბუნებას უნდა ვეზიაროთ, ეს არის ენერგიებთან ზიარება და ამ ენერგიების საშუალებით მკვიდრდება ჩვენში ყოვლადწმინდა სამება. და ჩვენ შეგვიძლია ესეთ დროს თუ ამას მივახცევთ თქვათ: მამაი ჩემი, ძეი ჩემი და სულიწმინდა ჩემი, ყოვლადწმინდა სამება ჩემი ღმერთი. აი ეს არის აღდგომის ერთ-ერთი ناقოფი. იმიტომ რომ აღდგომას მოყვა, ანუ აღდგომა გახთობა ადამიანური ბუნებისა, აღდგომას მოყვა ამაღლება, ამაღლებას სრული განხ ეს არის სრული განხთობა ადამიანური ბუნებისა, ამაღლების მერე სრული განხთობის მერე როგორც უფალი ამბობს, წმინდა წელში როცა გვასწავლის მოციქული, რომ სრული წმინდა ღმერთი გარდამოვიდა და უკვე ჩვენ შეგვიძლია ჩვენი განხთობა შეიძლება დაიწყოს, იმიტომ რომ სრული წმინდა არ იყო მოცემული, იმიტომ რომ ჯერ არ იყო იესო დიდებული, ანუ სრულ განხთობაზეა საუბარი, რომ განხთობას საფეხურები აქვს და საბოლოო ჯამში როცა ეს სრული განხთობა მოხდა, როცა იესო ქრისტეს ადამიანური ბუნება დაждდა მარჯვენით ღვთისა და მამისა, სრული წმინდა ღმერთი გარდამოდის და ჩვენ ხვდებით თანაზიარი ან გამხთობისა და შესაბამისად ჩვენ შეიძლება თუ ვიცხოვრებთ სწორად ჩვენი გული განიწმინდოს და ჩვენში დამკვიდრდეს ყოვლადწმინდა სამება და ჩვენ ვიტყვით ყოვლადწმინდა სამება ჩემი ღმერთი ეს არის კიდევ ვიმეორებ ერთით აღდგომის ერთ-ერთი ناقოფი რომელიც ჩვენ უნდა გამოვიღოთ მე მესმის რომ ეს ძნელია მაგრამ ეს არის ჩვენი გზა შეიძლება ვერ გამოვიღოთ მაგრამ თუ ამ გზაზე სწორად მივდივართ სწორად მოძრაობთ სწორად მაშინ ჩვენ ცხონდებით თუ გარდავიცვლებით ისე რომ ჯერ ჩვენში არ იქნება დამკვიდრდებული მამაძე და სულიწმიდა მაგრამ თუ ამ გზაზე ვდგავართ და სწორად მოძრაობთ ჩვენ გარდაცვალებამ თუ მოგვისწროთ ჩვენ ვცხონდებით იმიტომ რომ ცხონება ეს არის არა უბრალოდ საჩუქარი, თუმცა საჩუქარიც არის, ამავე დროს ცხონება არის ჩვენი თანამშრომლობა ღმერთთან. ჩვენი საფუძველთა საფუძველი არის ჩართული ამ საქმეში, ეს საფუძველთა საფუძველი არის პიროვნება, ხოლო პიროვნება ზალით ვერავინ აცხონებს. პიროვნებამ უნდა თქვას, მე მინდა და არა მარტო თქვას, მინდა, არამედ შესაბამისად იმოძრაოს თავის გადაწყვეტილების შესაბამისად იცხოვროს. როგორც კი ამ ცხოვრებას იწყებ, შენ ცხონების გზაზე გახარ. რა თქმა უნდა, ჩვენ წმენას, ეს არის ქრისტიანული წმენა, რომლის განახლებაც ახლა ხდება თომას კვირაში, აღდგომის განახლება ეს. მაგრამ ჩვენ წმენას ჩვენი დაშლილი, დაცალკევებული ბუნება უშლის ხელს. მაგალითად, თუ ემოციები და გზნობები კონტროლის ქვეშიდან გამოვიდა, ადამიანი ყველაფერს ადამიანმა შეიძლება ყველაფერი დაკარგოს, მათ შორის წმენაც, საყვარელი ადამიანიც საზოგადოებაში კონფლიქტი მოუვიდეს, იმიტომ რომ ემოციებს ვერ აკონტროლებს. ასევე უკონტროლო განჟის უნარს აქვს თვისება, ყველა კი არ არის ზემოთ. წამოაჯდეს მთელ ადამიანს ზემოთ და წამოაჯდეს და ჩათვალოს, რომ რაც ამ პატარა თავის ქალის კოლოფში ეტევა, ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება და ყველაფერს რაციონალისტურად არკვევს. მე წაგანაც გითხარით, ღვთისმეტყველებაში ლოგიკა როგორ არ მუშაობს, მაგრამ მას შემდეგ, რაც სახეზია აქსიომა, რომელსაც ვიღებ უპირობოდ წმენით. თუ მე ქრისტიანულ ღვთისმეტყველების საფუძველს, ანუ დოგმატებს, ანუ ღვთის გამოცხადებას ვიღებ როგორც საფუძველს, მასე ლოგიკას ვაშენებ, კი ბატონო. მაგრამ ყველა მეცნიერებაში განა ეს არ არის.
ყველა მეცნიერებაში საბუნების მეტყოლო მეცნიერებაში ეშია. დღეს შეიძლება საბუნების მეტყოლო მეცნიერებაში ძალიან ბევრი შეცდომა იქნას დაშვებული. ძალიან ბევრი შეცდომა იქნას დაშვებული. ნეფსით თუ უნებლიეთ, მიზანმიმართულად თუ უფრო შემთხვევითად. Და შეცდომა მდგომარეობს რაში? აქსიომად ყოველ მეცნიერებას რაღაც აქსიომა აქვს. Da ეს აქსიომა თუ თავიდან არასწორად არის აღებული, ნეფსით უნებლიეთ, მთელი მერე ამაზეა აგებული. Kuat sohbetlerle başlayıp ayıkos araştırma takibi. Tabi teli metniyere bayıkos damakince bul. Asıl o esya metniyere bay itkobs aksiyomas. Kolla religiyesi esya. Rogatsa rame araştırıyor ara jansa ki religiya. Ay Budizmi ambos. Merti arari. Tabi meret am aksiyomas yani ahmutsene bulim teli Budisturi sistema. Ratkama onda teli sistema uket stomile başlıyor. Tumsa ikşele bayıkos zalya lamazidam şeniyeri azrabim. Torak adamın romle bitsi muhatse obeni seni çutis katniyari. Magram çon tuk tsams kristianoba, çon tuk tsams gamotsxadebiti çeşmariteba, mere ikidan ukve agebuli, imaze agebuli logika mushobs, es ari ghtismetqvelob. Magram ratsionalizmi am shemtkhovashi imgagebit rom is arapes arigebs. Ratsionalisti arigebs ghtis gamotsxadebas. Ratsionalisti arigebs imtoro ghtis gamotsxadebis migebas ch'irdeba irratsionaluri fenomeni chven shes ari rtsmena. Rtsmena kho ratsionaluri ar ari. İse ხათაშორის ეს ამან არ უნდა შეგვაშინოს ვაიმე რწმენა არ არის რაციონალური, აბა ეხლა ჩემ რწმენას რაფასია. Მე გეტყვით რომ არც სიყვარული არ არის რაციონალური. Სიყვარული არის სიგიჟე. Მაგრამ ადამიანი ამ სიგიჟის გარეშე უბედურია. Სიგიჟე მარ შეგაშინოთ, სისულელე მარ შეგაშინოთ, პავლე მოციქული ამბობს ღმერთმა რომ ვერ გააგებინა ადამიანებს ვერც სიყვარულით, ვერც ძალმოსილებით, სისულელის ქადაგებით მოინდომა რომ გააეგებინებინა ადამიანს თუ ვინ არის ღმერთი და როგორია ღმერთი. გესმით? აი ეს ესე შეხედეთ ამ ყველაფერს. ამიტომ სიყვარულიც არ არის რაციონალური. არ არის. მაგალითად ბიჭირო გოგოს ყვავილს საჩუქებს, რომელიც ძალიან ძვირი შეიძლება იყოს და რამდენიმე წუთში, რამდენიმე საათში დაჭკნება, ეს რა რაციონალურია? ეს უთას იგიჟია რა ყვავილი, კაცო. ეს ცოტა ხანში გადასაგდები, ესე იგი ცოტა ხანში რომ ნაგავი იქნება, იმ ნაგავს ჩუქნი. მაგრამ ეს არ არის რაცი, მაგრამ ეს ირაციონალური მოვლენაა, იმიტომ რომ სიყვარულიც ირაციონალურია. გასმით? ასე რომ წმენა ირაციონალური როა, აი ის ვისაც ეს irrationaluri fenomeni არ სჭირს და ადამიანს გავს. Იმ ცხოველს ქვია მაიმუნი. Არაფერი irrationaluri მაიმუნს არ აქვს. Მის რა პატარა ლოგიკაც აქვს, იმ ლოგიკით ცხოვრობს. Და დამთავრდა. ჩვენ არ გვინდა ვიყოთ მაიმუნები, ჩვენ გვინდა ვიყოთ ადამიანები. Ასე რომ რაციონალისტები ამ გამოყოფ უარყოფენ ამ irrationalur საწყის ადამიანში რწმენას და ყველა კითხვაზე პასუხს ეძებენ. კითხვებსაც თვითონ სვამენ, პასუხებს ეძებენ. Რითი განსხვავდებით ჩვენ ამ ადამიანებისაგან? Არა იმით, რომ რაციონალურ მსჯელობას უარყოფთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ის ეფუძნება იმ აქსიომას, რომელსაც დოგმატები ქვია, ანუ ღვთის გამოცხადებითი ჭეშმარიტება, რომელსაც ჩვენ რწმენით ვიღებთ. Მაგრამ მე რაციონალიზმი მუშაობს. ესე იგი, ჩვენ კი არ უარყოფთ, მაგრამ ჭეშმარიტი ყოფიერების ძიების საქმეში ჩვენთვის მთავარია ამ ჭეშმარიტებასთან უშუალო პიროვნული ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩვენ გვწამს ისე რწმენის ფენომენია, რომ ღმერთი არა უბრალოდ რაღაცა ობიექტია, რომელიც უნდა გამოიკვლიო და თუ ხელი არ მოკიდე, ესე იგი ის არ არსებობს. არამედ ღმერთი არის ცოცხალი არსება, რომელთანაც შესაძლებელია ურთიერთობა, ანუ შეიძლება მას ხელი ვერ მოკიდო, მაგრამ ურთიერთობა ქონდეს, იმიტომ რომ პიროვნება ბუნების მიღმიერად მოქმედებს. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩვენ იმით განსხვავდებით ურწმუნოებისაგან, რომ ჩვენ ვიცით რწმენიდან გამომდინარე და ქსურს ჩვენი ნებელობიდან გამომდინარე, რომ ცოცხალ ღმერთთან გვქონდეს პიროვნული ურთიერთობა და ეს არის ჩვენი უმაღლესი მიზანი, ჩვენი საზომი, ჩვენი ბედნიერებისა, უმაღლესი ბედნიერება ჩვენთვის, რომ ღმერთთან გვქონდეს პიროვნული ურთიერთობა. ეს არის უდიდესი ღირსება ჩვენთვის, ეს არის უდიდესი პრივილეგია ჩვენთვის. Და ამიტომაც ამბობს და ეს შეიძლება არ დადასტურდეს გარეგანი სასწაულით. პირიქით უფალი ამბობს ერთ-ერთ ადგილას გახსოვთ, ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულს ეძებს. Რატო ამბობს ეს? Იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ღმერთი არის პიროვნება და მასთან პიროვნული ურთიერთობისათვის გარეგანი სასწაული საჭირო არ არის. Და გარეგანი სასწაული არ არის არანაირი გარანტია, რომ ადამიანი ჭეშმარიტად ქრისტიანი გახდება. ესეც მნიშვნელოვანია. Და ამიტომ ეს სიტყვები, რაც ეგან აღმოვიკითხეთ, კვლავ გავიმეორებ ქვამას იესო თომას აღიარების მერე, რამე თუ მიხილე და გწამს და ნეტარ არიან, რომელთა არა უხილავ
დავრწმენ ეს იონეს სახარების მეოცე თავია. არა უნეტარია ის, ვისაც არ უხილავ მე და ვრწმენე, ანუ ვისაც წამვარ ხილვის გარეშე. სწორედ ამას ნიშნავს ეს. ურთიერთობა ღმერთთან. მაგრამ ღმერთი არის მამაი ძე და სული წმინდა. ურთიერთობა ღმერთთან ნიშნავს ურთიერთობას მამასთან, ძესთან და სული წმინდასთან. რა თქმა უნდა, ვერავინ მიბა მამასთან ძე ღმერთის მოწაფეობის გარეშე. Და ვერავინ მიიღებს ძე ღმერთს თავის უფლად სული წმინდა ღმერთის განსწავლობის გარეშე. ამიტომ ერთ პირთან ურთიერთობა უკვე ნიშნავს დანარჩენ ორ პირთან ურთიერთობას. ეს ყველა შემთხვევაში ესეა. ამიტომ გაქვს ერთ პირთან ურთიერთობა და სწრაფვა მისკენ და მასთან პიროვნული ერთობა გაქვს დანარჩენ ორ ღვთაებრივ პირთან, ანუ ყოვლა წმინდა სამებასთან სრულად. ესე იგი, ეს სიტყვები, რომ ნეტარია ის, ვისაც არ უხილავ და ვრწმენე, ეს ნიშნავს, ესეთი ნეტარი ადამიანი არის ადამიანი, რომლის გული არის ზეცა, რომლის გულში არის მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა ღმერთი. იმიტომ რომ რწმენა ღმერთთან ურთიერთობის გამოცდილების გარეშე არ არის რწმენა, არ არის ქრისტიანული რწმენა, როგორც ამას წმინდა სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი ბრძანებს. ნეტარიაო, ნეტარია, ვისაც არ უხილავ და რწმენა. ნეტარება არის ბედნიერება იგივე. ფაქტობრივად შეიძლება ასე თქვა სინონიმია. ნუ უბრალოდ ბედნიერებას ადამიანი დაარქმევს, როცა გემრიელი საჭმელი ელოდება სახლში, ამასაც ხანდახან და ნარკომას ნარკოტიკი რო ელოდება, მაგრამ ნეტარებაში ეს, ნუ ქრისტიანული თვალსაზრისით ნეტარება ეს არის ის, რაც უშუალოდ ღმერთისგან მოდის და ღმერთთან ერთობაში ეძლევა ადამიანს, ანუ უმაღლესი ბედნიერება. მოკლედ ესე, ნეტარება არის ბედნიერება. მაგრამ ბედნიერებას ადამიანი ეძებს. ადამიანი ახლა ლეკმა მაგალითად ლეკს შეა და ჭამს და საჭმელს ეძებს და თამაშს ეძებს და რაღაცას, მაგრამ ეს ბედნიერების დეფინიცია, ნუ ცხოველია და ვერ ექნება. ადამიანმა იცის, თუნდაც არ აზროვნებდეს ფილოსოფიურად, ადამიანმა იცის, რომ მას ბედნიერება უნდა, ბედნიერება ჭირდება. მეცაც გეტყვით, ყოველი ადამიანი ფიქრობს, რომ ის ღირსია ბედნიერების. სხვები რა ვიცი, მაგრამ მე ღირსი ვარ. ეს განწყობა აქვს და როცა მას ბედნიერება არ ეძლევა, და ამ სამყაროში მე გეტყვით, რომ ბედნიერება არავის ეძლევა, არავის, როგორც ჩვენ გსურს, ადამიანს აქვს უსამართლობის განცდა. როგორ? სხვა რა ვიცი, მაგრამ მე ბედნიერი არ უნდა ვიყო? მე ხო ესეთი კარგი ვარ? რატო არა ვარ ბედნიერი? ბედნიერება ქვეცნობიერად ყველა ისწრაფის, მაგრამ ჩვენ ქრისტიანებმა ეს უნდა ვიცოდეთ. და ამიტომ, როდესაც ჩვენში არის ხოლმე ეს წუწუნი, ამ სამყაროში ხო უსამართლობას ზეიმობს. თავადი ამ სოფლისა არის სატანა. ეს სოფელი არის ჩაძირებული ბოროტებაში. და ამ სოფლის სიყვარული მტრობაა ღვთისა. ეს ყველაფერი წმინდა წერილში წერია. ჩვენ ეს კარგად უნდა გვახსოვდეს და ამის მიზეზებიც უნდა ვიცოდეთ, რატოა ეს. და როცა ეს ვიცი, მაშინ ჩემი ყოველი გულის გაქანება რომ ვიწუწუნო, იმიტომ რომ აქ ისეთი ბედნიერი არა ვარ, როგორც მე ეს. მინდა კი არა, ის ღირსიც ვარ. ხო, იმ წამსვე უნდა ეს განწყობა უნდა აღვირი ამოდო და მოვქაჩე და გავაჩერო. და გავახსენო ჩემ თავს, თეოდორე. თეოდორე, ნუ გააჭერი ახლა შენ. ბედნიერებას აქ ვერ იპოვი. ჯერ ერთი უსამართლობას რო წუწუნებ, შენი ცოდები გაიხსენე, გაიხსენე, გაიხსენე. უი, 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 შემწყო. ბედნიერი ხარ, აბა რა ხარ, თორე შენ რო ეხლა შენი ცოდების შესაბამისად მოგექსენ, თეოდორე, შენ ეხლა აქ კი არ იდგები. შენ ეხლა უკვე დიდი ხანი საფლავში გახსნილი იქნები და სულით ჯოჯოხეთში იქნები. გესმის? უკვე ეს იქნებოდა ფაქტი, ფაქტი და შენ დღეს კიდე რაღაც იმედები გაქვს. ასე რომ შენ დიახაც ბედნიერი ხარ, რომ ამ რაღაცეებს ღმერთი გაცილებს. ეს ერთი. მეორე. ბედნიერება, თეოდორე, ჩემ თავს უნდა უთხრა ესე. ბედნიერება, შეხო იცი, ქრისტიანი ხარ, მით უმეტეს გვდელი ხარ, შე დალოცვილო. არ იცი, რომ ბედნიერება არა ამ ქვეყნიური ფენომენია. აბა გაიხსენე, რაღაცა რომ გაგხარებია და უი რა კარგია. ეს რაღაცა რო გიხაროდა, სად გიხაროდა? გულში. ის სხვა რაღაცა, რომელიც ამას საერთოდ არ გავდა,
ისიც გულში ვერ აღმოაჩერო ეს ყველა ბედნიერებები სხვადასხვა ხარისხით, მაგრამ ერთმანეთს გავს. ეს და სხვაფერი აქ ხდება. ანუ რაღაცა არის ისეთი, რომელიც გულს აბედნიერებს და ეს უბედურება ისაა, რომ ეს უკავშირდება რაღაც მიწიერ საგნებს, რომელსაც ფასი საერთოდ არ აქვს. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო გაქრება. აი, რას დავასახელებთ ისეც, რომელსაც სიკვდილით ბოლო არ მოეღება. Და თუ ჩემი ბედნიერება, ჩემი შვილები და ჩემი შვილიშვილებია და ისინიც მოკვდებიან, არაფერი არ დარჩება. Tu çemi bedniyere bayısa iro, viğat sa taş da mikraus. İş taşis da unkurayla bitsin moku da biyan. Tu çemi bedniyere bayısa, viğat sa su eksom ebi. İse nitsin moku da biyan. Anu, İse sa tsikudili gağan adgurebs. Rogor şeyle başen tuiz, bedniyere bi sazomi da tskaro ikos. Gamob hizdi Teodore, bolos da bolos. Kayık sen ya barari bedniyere ba. Bedniyere ba. Es ariz, maradiul sitsos hlis tskarostan. Kopoba. İse sitsoskhlis tsqarostan romelis absoluturi siketea, esegi bednieroba mashia, sulis isavsit, esegi es aris gmertan urtiertoba. Siqvaruli, sikete, sitsoskhle da qualaferi sva, rats aris umaglesi ghirebuleba, romelis aris gmertchi, tavad gmertia mis energiebshi. Bednierebats tavad gmertia. Ay siqvaruli aris tsotskhali arseba. Bedniyereba aris tsotskhali arseba. Es qualaferi saxto energiebia. Ekhla gavixsenet me. A, saxto energiebi tua. Me kho saxto energiebs una vezia ro es arari martmadideloba. Es ari chemi ghirseba. Artset religias ara ak, art katolitsis arafers. Martmadideloba, chemi ghirseba, ertaderti tsori, ჭეშმარიტის არწმუნება, იმიტომ რომ ის მეუნება რომ საღთო ენერგიები თავად ღმერთია და მე რომ ამ ენერგიებს ვეზიარები, ამი თავად ღმერთს ვეზიარები და საღთო ენერგიებს თავი სახელები აქვს და ბედნიერება მის ერთ-ერთი სახელია, ესე იგი ბედნიერება ყოფილა საღთო მადლი, საღთო ენერგია და ამ მადლის და ენერგიის ჩემში ჩემზე ზემოქმედება, ჩემში ჩამოღრა, შთაღრა ჩემს არსებაში. Და იცით ჭეშმარიტი ბედნიერება მართლაც როგორც საღთო ენერგია გვეძლევა და იგი როგორც რაღაც სუბსტანცია, ანუ არსი, როგორც რაღაც სუბსტანცია შეიძლება ჩაიღვაროს, ჩაიღვაროს შენში და იმ უეჭველი განცდით იმ ადამიანისა, ვისიც ჩაიღვარა, იმ ადამიანის იმ უეჭველი განცდით, რომ ეს ჭეშმარიტად ღმერთია და სხვა არაფერი. ეს ჭეშმარიტება, ეს სინამდვილია. ეს ეკლესიის გამოცდილებაში არსებული ფენომენია. ბედნიერება არის ღმერთი, რომელიც შენში, როგორც საღთო ენერგია, აი ესე ჩაიღურება თან ერთგვარად ტარანივით და თან ფაქიზად რო არ დაგაზიანოს. Და თუ ძალიან გაძლიერდა, მე იოსების სიხასტივით იტყვი, ღმერთო, არა, ცოტა ხანი დამაცალე, თორე დავდნები ცვილივით. ბედნიერებისაგან დავდნები. ეს გამოცდილება თუ ერთხელ მაინც განგიცდიათ და გამოცდით, მე 100%-იანი გეცოდინებათ უკვე, რომ რა არის ბედნიერება და ნაკლებად ცდუნდებით გარეგანი ბედნიერების ძიებაში. და ეს უშუალოდ ღმერთისგან იყო, რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სადაც არის ეს საღთო ენერგია, ანუ მადლი, იქ არის ის პიროვნებები, რომლებიც ამ საღთო ენერგიას ფლობენ. მამაი, ძე და სული წმინდა. ამიტომ ბედნიერებას ვინც ეძებს, მისი გული უნდა გადაიქცეს ზეცად და მასში უნდა მკვიდრობდეს მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა ღმერთი. ადამიანმა შეიძლება თქვას, რომ ეს მამაო ყველაფერი კარგია, მაგრამ რა და ის, რომ ეს ყველაფერი თეორია? რაც არის თეორია? იმიტომ რომ ჩვენ ხო ბერები არა ვართ, მონოზდები არა ვართ, ჩვენ იმდენი საქმე გვაქვს. Ჩვენთვის შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს ადამიანური ბუნებისათვის აბა როგორი შესაძლებელია? ხან რას ვაკეთებთ, ხან რას საქმიანობთ, უამრავი საქმე გვაქვს, შვილები, შვილიშვილები, ბავშვები, სათოხარი, ჩვენი ყოველთვის საქმე, ანუ ხო ენერვები, შლა, ურთიერთობები, პრობლემები. ჩვენთვის არაბუნებრივია ეს, რასაც ჩვენ ამბობ. ეს ბუნებრივია მონოზნებისათვის, მაგრამ ჩვენთვის არაბუნებრივია. კარგი. დაგინახე რომ ცოცხალი ხარ. Ცოცხალი ხარ შენ, გეკითხები? კი, ცოცხალი ვარ. როგორ ხარ ცოცხალი? ჯაისე ცოცხალი ვარ. რამდენი საქმე გაქვს? მიდგები, მოდგები, ფიქრობ, გაიხედები, გამოიხედები, ბავშვი, ისა, საქმე, სათოხარი, ურთიერთობა,
Ora mere mama otsotskheli var. Ju rogor akherkheb tan am sakhmeb da tan sundkvas, chaisundki am oisundke, chaisundki am rogor akherkheb. Rogor mama chem buneba egeti. Kho da shemogevle, sheni buneba isit zusta. Chon da gvaviçqda isev ai gesmit rotsa chon ragas daskmebs vaketeb, chon gvaviçqdeba razi aghmotsenebuli ghtismetqveleba. Ghtismetqveleba aghmotsenebulia tsminda tserili, uprosore tsminda tserili ghtismetqveleba es ну ერთი მთლიანობა წინა წერილი ხო გარდამოცების ნაწილია მოკლედ ღვთისმეტყველება ჩვენი რწმენა გვიდასტურებს რომ ეს ღვთისმეტყველება არის სწორი ანუ ქრისტიანული ღვთისმეტყველება ქრისტიანული ღვთისმეტყველება გვასწავლის თუ როგორ არის შექმნილი ადამიანი და როგორ არის შექმნილი ადამიანი ცხოველისაგან განსხვავებით ფოტოშორის მაიმუნი და ადამიანი ერთ დღეს შეიქმნა ნახეთ წინა წერილში ყველაფერი ეს შეიქმნა მე-6 დღეს ახლოს ავართ იმასთან Maymunlar. İşte horiz meksed geçecek değil ya. Ne zaman seçmen? Ritiyari, gans koyu bula çıkmak değil adamian. Adamianşı, çalke, ğmertma. İşte o araç kovuş. Adamianşı, ştabera, tavisi sul. Rasuli ya es. Ğmertiz nazili var ara. Çünkü ğmertiz nazili bir ara var. Tavisi sosyalist sunt koş ştabera. Es, rogorts minamamı bir amboben. Ფათაშორის ისევ მართლმადიდებლები კათოლიკებისაგან განსხვავებით კათოლიკები ამობენ ესეთ რამეს რომ მადლმოსილი ადამიანი არის ეს უნიკალური მოვლენა თორე ადამიანისათვის ბუნებრივი მდგომარეობა როცა ის უმადლოდ არის და ესე ცხოველივით ცხოვრობს როცა ის წმენაში მოვა გული გარწმუნდა და მადლი შემოვა და ის გადადის უკვე ზებუნებრივ მდგომარეობაში მართლმადიდებლობა ამბობს მადლმოსილება არის ადამიანისათვის ბუნებრივი მდგომარეობა ზუსტად ბუნებრივი მდგომარეობა იმიტომ ადამიანი ეგრე შექმნა, ადამიანი შექმნა მადლმოსილად, მას თაბერა თავის სუნთქვა. ანუ ღმერთთან ერთად არის ადამიანი. ანუ მიტოვებული შვილი არ არის, მიტოვებული გადაგდებული შვილი არ არის. ღმერთი სულ ადამთან არის, სულ. ეს ნიშნავს, რომ ყოველ ადამიანთან, აი ამაზონის ჯუნგლებშიც რო დარბის შეიძლება დღესაც ნახევრად ველური, ღმერთი იქაც არის, ღმერთი მის გულსაც და მის პიროვნულ არჩევანსაც ეძებს. ამიტომ ადამიანისათვის არის ბუნებრივი მადლთან ერთობა, ხოლო მადლის გარეშე ადამიანის მდგომარეობა არის არაბუნებრივი, ის ხორცი ცხოველი ხდება და სულით ხდება დემონი. ესეა. ამიტომ ეს არის ქრისტიანული სწავლება, თუ ჩვენ ქრისტიანები ვართ, ესე უნდა გვწამდეს. ანუ ადამიანი იმგვარად არის შექმნილი, რომ მას შეუძლია იშრომოს ხორცით, სხეულით, სხეული ხო, მაგრამ ეს ხორცი და სხეულში შედის ჩვენი გზნობებიც, ფსიქიკაც, თვალებიც, ინტელექტიც, ყველაფერი, რაც აი ფსიქოსომატური ნაწილი. მაგრამ გონებით, ანუ სულის თვალით, მას შეიძლება შეუძლია სულ ღმერთთან იყოს. და რატო შეუძლია? რატო? იმიტომ რომ ეს მისთვის ბუნებრივი მდგომარეობა. როცა ჩვენ დღეს ესე ეშილეთ ხო, აი მე გონიერი ლოცვა, აი ბერები ხო არ ახართ, აი მე იესოს ლოცვა, აი მე ისიხასტური პრაქტიკა, ვიმე როგორ შეიძლება ესე? თქვენ ხო ის არ ახართ? მღვდლებს მღვდლებთანაც გვისაუბრია ხანდახან და ისინიც გაურბიან ხოლმე ამას. იმიტომ რომ გონიათ რომ ეს რაღა პირიქით, ეს არის ბუნებრივი მდგომა, აბა ბუნებრივი ის არის დომინოსო თამაშობს ადამიანი არ გადამრიო. არო თორება ეგ არის ბუნებრივი. ა საკუთარ დედას რო იგინება ეგ არის ბუნებრივი ადამიანი. ან ისე ცხოვრობს რომ სიკვდილი არ გაახსენდება ერთ დღესაც კი და სულ ხარი ხარალაზე ეგ არის ბუნებრივი. ა ლუარსაბ თათქარიძეა ბუნებრივი. ბუნებრივი რომელია? რომელი ფროგავს ადამიანს? ისი ხასტი მამა თუ ლუარსაბ თათქარიძე? თუ დომინოს თამაში? თუ რომელიმე წმინდანი? თუ რომელიმე თქვათ აღვირახსნილი ვინ გავს ადამიანს? რომელი უფრო ბუნებრივი ადამიანისათვის? კან ადამიანისათვის ბუნებრივი არ არის, როცა ის ღმერთთან არის. დიახაც ბუნებრივი სწორედ ეს არის ადამიანისათვის. ამიტომ ჩვენ კი არ უნდა გაურბოდეთ ისიხასტურ პრაქტიკას და გონიერ ლოცვას. არამედ გვახსოვდეს, რომ იმის გარეშე ჩვენ ადამიანებიც თუ ვართ საერთოდ. როგორც კი ის მოქცილდება ცინიზმით, ღვარძლით, ბოღმით, შურით, ანგარებით, აღსებულნი ვართ. როგორ ჭამ, შევჭამ, არაფერი არ გვიყვარს ამ ქვეყანაზე. საკუთარი ცოლი, საკუთარი ქმარი, საკუთარი შვილი, საკუთარი შვილიშვილი, საკუთარი ოჯახის წევრი, საკუთარი სამშობლო, საკუთარი მეზობელი, მრევლის წევრი არ გვა, არაფერი არ გვიყვარს ამ ქვეყანას. რაღაც გამონათებები კროხსა, რომ დაკროხდება, ქორსაც ეშინია მის. გამონათებები რას მიქვია? რას ნიშნავს გამონათება? ადამიანს უნდა გავდეს. ადამიანისათვის ბუნებრივია, როცა ის სულით ღმერთთან არის, იმიტომ რომ მასში შთაბერა ღმერთმა სიცოცხლის სუნთქვა. ამიტომ დიახაც ისიხასტური მდგომარეობა, გონიერი ლოცვა, ეს ყველაფერი ჩვენთვის არის ბუნებრივი მდგომარეობა და აქედან გამომდინარე და პლუს ამას ემატება დაცემულობის გამო, ჩვენ რო დავეცით ჩვენი ოფლით,
sardos, sarchos mopoveba dacemulobam ganapiroba. Magram is art ghtiskhateba chven art tsagvertva. Ghtiskhateba art tsagvertva chven khati vart Khristesi da art tsagvertva, amito madli chventan ari, amito adamianisatvis bunebrivi radgan aris. Ghmertan qopoba. Amito ras rogots ar unashromobdes, rats ar unaketos. Mashin მიუხედავად ამისა, ჩვენთვის ეს არის ჩვეულებრივი რამ შესაძლებელი, იმიტომ რომ ადამიანი ამგვარად არის შექმნილი. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანის გულში ბუნებრივია რომ მკვიდრობდეს მამაი ძე და სული წმინდა ღმერთი, იმიტომ რომ ისიხასტური ლოცვის პრაქტიკა ჩვენ აქეთკენ მიუყავართ. რომ ჩვენ ჯერ საკუთარ თავს დავინახავთ ისიხასტური ლოცვის პრაქტიკით, გონიერი ლოცვით, საკუთარ ნაგავს საკუთარ ჯოჯოხეთურ მდგომარეობას, მერე დავდგები ჯოჯოხეთის პირას, ანუ გარესკნელის პირას, სადაც დავინახავთ შეუძლებლობას ღმერთთან ერთობისა და აი ამ დროს არ შეგვიძლია რა ვიყოთ ღმერთის გარეშე ბედნიერნი, შევღაღადებთ უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე. Და სინამდვილეში ღმერთს არ მიუტოვები ვართ რა, აი ამ მოძახილზე უკვე ის იწખებს მოქმედებას ჩვენში და იწმინდება ჩვენი ბუნება და ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ჩვენში მკვიდროს ყოლა წმინდა სამება, ჩვენი გული არის ზეცა. მესმის, ეს არის რთული, მაგრამ ეს არის ჭეშმარიტი, ერთადერთი ჭეშმარიტი გზა, რაც ადამიანმა უნდა გაიაროს. ესე იგი, ჩვენთვის ბუნებრივი მდგომარეობა, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, რომ ჩვენს გულში მკვიდრობდეს მამა ღმერთი, სული წმინდა ღმერთი და ძე ღმერთი. ეს ყველაფერი რელიგიურ პრაქტიკაში აისახება იმაში, რომ ჩვენი რელიგია, ჩვენი სარწმუნებრივი ცხოვრება გარეგნულ რელიგიურ პრაქტიკაზე არ დაიყვანება. ეს კიდევ ერთი შეცდომა, რაც ჩვენ ქრისტიანებს გვჭირს. ამაზე ხშირად ვაკეთებთ აქცენტს, მაგრამ ნუ ამაზე ხშირად მოგვიწევს. აი რომ გავიხსენოთ ეკლესიის ისტორია. ეკლესიის ისტორიაში ძალიან ბევრ წმინდანს ნახავთ, რომელიც კანონიზირებული წმინდანია, რომელიც წმინდანია ღმერთთან არის, ეკლესია მაგალითად დაგვისახა, მაგრამ მას რაიმე ეკლესიური პრაქტიკა არ ჰქონია. აი მაგალითად მარიამ ეგვიპტელი. რა ეკლესიური პრაქტიკა ჰქონდა მას უდაბნოში მხეცებთან ერთად? ჯვარცმული ავაზაკი. სიდონია ჩვენი, რომელიც უფლის კვართან ერთად გარდაიცვალა. ძალიან ბევრი მოწამე, რომლებიც წარმართულად ცხოვრობდნენ. Და რომ დაინახეს, რომ ქრისტიანები რა გმირულად და სიყვარულით კვდებიან თავიანთი უფლისათვის, მადლი გარდამოვიდოდა მათზე და გამოვარდებოდნენ ყვიროდან. მე ქრისტიანი ვარ. აა, ქრისტიანი ხარ, მოდი, დაიჭერდნენ, კლავდნენ. რა რელიგიური პრაქტიკა ქონდათ? არაფერი არ იცოდნენ. წამსი არ იცოდნენ. დოგმატები არ იცოდნენ, არაფერი არ იცოდნენ. გესმით? და ბარაწმინდანები არიან. ახლა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არაფერი არ ვიცოდეთ და ეკლესიაში არ დავდიოდეთ. მე ამით იმის თქმა მინდა, რომ ქრისტესთან ერთობა და შესაბამისად მამა ღმერთთან და სული წმინდა ღმერთთან ერთობა ამ ყველაფერი გარეგანის მიღმიერია. და ყოველს თავისი გზა აქვს. ზოგი ისე მივიდა ქრისტესთან, როგორც მე წეღამ თქვი. ზოგი ასე უნდა მივიდეს, მაგრამ მიზანი იმისის და ჩემიც ყველაფერი არის ამ ცხოვრების მიღმიერი. ეს რელიგიური წესები ამ ცხოვრებისეულია. ყველაფერი და წეშმარიტად ღმერთთან ერთობა ამ ყველაფრის მიღმიერია და თუ მე ეს მიღმიერი დავკარგე, მაშინ ამ ყველაფერს ასაც ვაკეთებ. არაფერი შედეგი არ მოაქვს. უბრალოდ ცუდი შედეგი მოაქვს. მე ფარისევლად ყალიბდები. ამიტომ აი ეს საოცარი სიტყვები, რომ იესო ქრისტე ჩემი მხსნელია, პერიფრაზირება თომამოციქულის სიტყვებისა უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, ჩემი ღმერთია. აი ამ ყველაფერმა ეს უნდა მასწავლოს, რასაც მე აქ ვაკეთებ, რომ იესო ჩემი გახდეს. მაგრამ იესო მხსნელს ნიშნავს. ეს ნიშნავს იმას, რომ მე უნდა ვხედავ და ჩემს ჯოჯოხეთს. და ჩემი ცხოვრების საზრისი ქრისტე უნდა იყოს. და შესაბამისად ეს მოხდა. ესე იგი ჩემი ცხოვრების საზრისი ქრისტესთან ერთად არის მამა და სული წმინდა ღმერთი. და ესე იგი მე ცოცხალი კი აღარ ვიქნები უბრალოდ როგორც ასეთი. არამედ ცოცხალი ვიქნები, ჩემში იცოცხლებს ქრისტე, ანუ იცოცხლებს მამაცა და სული წმინდაც. ესე იგი მე ვიქნები ადამიანი გარეგნულად, ჩვეულებრივი. მაგრამ ჩემი გული არ იქნება განსხვავებული ზეცისგან. იმიტომ რომ ჩემში იქნება დამკვიდრებული ყოვლა წმინდა სამება, მამა ღმერთი, სული წმინდა ღმერთი, მამა ღმერთი,
ძეგმერთი და სულიწმინდა ღმერთი. ეს არის არსი ქრისტიანობისა, ეს არის არსი აღდგომისა და ეს არის არსი დღევანდელი დღის აღდგომის განახლებისა. როცა თომა მოციქულთან თათ ვიტყვით. უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ქრისტე აღსდგა. ამინ.